ხალხის მთავარი თემებით ეთერშია ახალი 9-ზე სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად საღამომშვიდობის. ამ წუთებში მოდული შენობაში კოალიცია ქართული ოცნების წევრებისა და აქტივისტების დაკითხვა მიმდინარეობს. ისინი დასაკითხად ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე წაიყვანეს, მაგრამ ერთ-ერთი დივი თურიძე პირდაპირ ინფექციური საავადმყოფოდან აიყვანეს, თუმცა მან მოგვიანებით თავი შეუძლოთ იგრძნო და დროებით რამოუშვეს. მოდული შენობაში ამ დროისთვის ქართული ოცნების სამი წევრი რჩება, ბოლო ინფორმაციით გვანცა პაპავაძე პირდაპირ ეთერში, გვანცა საღამომშვიდობის რა ვითარება მოდული შენობასთან. დიახხეს მთელი დღის განმავლობაში ეგრეთ წოდებული მოდული შენობაში ქართული ოცნების წევრები დასაკითხად მოყავს. მათ შორის ერთ-ერთი იყო გივი ქურიძე, რომელიც პირდაპირ დასაკითხად მოიყვანეს ინფექციური საავადმყოფოდან. როგორც გივი ქურიძე ჩვენთან საუბარში ამბობს, მას საავადმყოფო ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე დაატოვებინეს. რამდენიმე საათის შემდეგ, როდესაც ქურიძემ თავი მოდული შენობაში იგრძნო შეუძლოთ, ის უკან სასწრაფო დახმარების მანქანით საავადმყოფოში გადაიყვანეს. როგორც ქურიძის მეუღლე აცხადებს, ერთადერთი მიზეზი, რის გამოც შეიძლებოდა ის დაკითხვაზე დაებარებინათ, მათი ქართული ოცნებასთან თანამშრომლობაა. მოწმე სახითხართ დასაკითხი. და აი რომელი საქმე მოწმე, კარგი გასაგებია, მოწმე სახით უწევას მოწერე ხელი, რომ მოწმე სახით მოვალ, არა უნდა წამოხვიდე ჩვენთან ერთად, მივედი, უბრალოდ პირველად არ უთქვენ, რამდენიმე შეკითხვა გვაქვს თქვენთან, მოვიდნენ ას სამი შემოვიდნენ. რამდენიმე შეკითხვა გვაქვს თქვენთან, რომ შემატყვეს, რომ მთლად ახლა ბაიღუში არ ვიყავი და ცოტა ასე ვიყავი, მოწმე სახით რომ შეავსეს. ისა შეუწერე ხელი, დროს დავხედე უწებას და მოწმე სახით ახლა მივალ, რატო არ მივალ რა. პოულოდნელად დილით გადასხმის დრო მოვიდა, პირველი იყო საათ დაახლოებით, შემოვიდა სოდის თანამშრომლების სამი ახალგაზრდა, უთხრეს გივი ხართ ქურიძე, თქვენ გვაქვს ჩვენ საბუთი რომ ხართ დაკავებული, უნდა წაგიყვანოთ. მე რა თქმა უნდა ავხელდი და პირდაპირ შოკი იყო ეს ჩემთვის, მოულოდნელი იყო, იმიტომ რომ არანარი, აბსოლუტური არანარი ერთი ბეწვის დარღვევა არ გააჩნია, რომ კანონმა ასე მოექცეს მით უფრო ასეთ ძიმე მდგომარეობაში. მოდული შენობაში იმყოფებიან ქართული ოცნების წევრები ნუგზარ ბელქანია და მარეხ ვაჟბეგაშვილი. როგორც მათი ადვოკატები ამბობენ, მათაც სახლი ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე დაატოვებინეს. განაცხადეს, რომ ეს ადამიანი დაკავებული არ არის. ჩვენ მოთხოვეთ, რომ იქნებ მოხერხებული იყო, რომ დაყრებოდით მის დაკითხვას, თუ ეს ადამიანი მოწმის სახით ეკითხებოდა. და მან განაცხადა, რომ გაარკვევდა სიტუაციას და შემდგომში შემოგვეხმიანებოდა, თუმცა შესაბამისად მას შემდეგ ჩვენ ურეკავთ არაერთხელ და ეს არავინ არ პასუხობს. მოდული შენობაში დიდიდან დაკითხვაზე იმყოფება ქართული ოცნების მსჯავრდებული აქტივისტი ზაზა კობახიძის მეუღლე მაია ადამია. მაია, მე შეგახსენებთ, რომ ნოემბერში ზაზა კობახიძე იარაღის უკანონო ტარების ბრალდებით დააკავეს და მას 4 წელი თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. დიდი მადლობა, ეს იყო გვანცა პაპავაძე. განვრცობთ რამუშებას. ქუთაისში რამდენიმე წუთის წინ დასრულდა კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერის რუბა სანიტიძის საგანგებო ბრიფინგი. მოუწოდებთ ხელისუფლებას და პოლიციას ყველაფერი გააკეთონ, რომ ქართული ოცნების ხვალინდელმა არცია მშვიდობიანად და შეფერხების გარეშე ჩაიაროს, განაცხადა სანიტიძე. მისი თქმით, ხოლ ქუთაისში მთელი იმერეთიდან ათასობით ადამიანი შეიკრიბება. ქუთაისში არ იქნება, შეიძლება გაგზავნდეს საათის. ჩვენ ვემზადებოდით ამისთვის ხანგძლივად, გულითადად, მთელი იმერეთის მასშტაბით. ჩვენ ველოდებით მრავალ ათას ჩვენ მომხრეს, როგორც ქუთაისელებს, ასევე იმერეთის დანარჩენი 11 რაიონიდან ჩვენ მომხრეებს ველოდებით ხვალ. ქართული ოცნება ქუთაისში არციისთვის ემზადება. კოალიციის წევრები აცხადებენ, რომ არციაზე მხარდამჭერები იმერეთის ყველა ქალაქიდან ჩავლენ და ის ისეთივე მშვიდობიანი იქნება, როგორც 27 მაის თბილისში გამართული არცია. შეკრება ქუთაისში აღმაშენებლის ძეგლთან საღამოს 6 საათზეა დაგეგმილი. ქუთაისის ქუჩებში ხალხს ხვალინდელი აქციის შესახებ ახსენებენ. კოალიციაში ვარაუდობენ, რომ აქციაში მონაწილეობას იმერეთში მცხოვრები მათი მხარდამჭერები მიიღებენ. აქციას კოალიციის თითქმის ყველა ლიდერი დაესწრება. ერთი კვირა მე და მურთაც ხორცლავა დავდივართ წყალტუბოს რაიონში. ერთი კვირა ჩვენთან ერთად დადის
იმერეთის ყველა რაიონში რამდენიმე ჯგუფი თვითონ რაიონში. იმერეთში არის არაჩვეულებრივი გამოფხიზლება. ხალხმა დაიჯერა საკუთარი ძალის. თქვენ ვერ წარმოიდგენთ ამ გატანჯული ადამიანების სახეზე როგორი ღიმილი და იმედი მოდის ჩვენთან შეხვედრების შემდეგ. საარჩევნო კამპანიის ფარგლებში კოალიციას აქციის ჩატარება ქუთაისის ცენტრალურ მოედანზე სურდა, თუმცა ამ მოთხოვნაზე ქალაქის მერიისგან საჭირო სანქცია ვერ მიიღო. კოალიციის წევრები ამბობენ, რომ ამაში პრობლემას ვერ ხედავენ, რადგან აღმაშენებლის ძეგლის მიმდებარე ტერიტორიაზეც ათასობით ადამიანი ეტევა. ზოგიერთები მივლენ, შეიძლება მე არ მივიდე, მაგრამ შეიძლება მივიდე. როგორც ახლა დაწყებული კურსი რო ბოლომდე რო ჩვენ ახლა რასაც მიყვებით, ეგ რო დავასრულოთ, ეგ ჯობია ყველას. მინდა რომ მივიდე და გავერკვიო რა ხდება. რა თქმა უნდა მივდივარ და ძალიან თამამად, იმიტომ ზეწოლა რაც ხდება ამ საქართველოში დღემანდელ დღეს ეს არის განუკითხაობა. კოალიციის წევრები აცხადებენ, რომ ქუთაისში ხვალ საკმაოდ ფართომასშტაბიან აქციას ელია. ქართული ოცნება ხვალინდელი არცისთვის სასამართლო პროცესებისა და დაკითხვების ფონზე ემზადება. ქართული ოცნების აქტივისტებს ბრალდებენ წინასაარჩევნოდ მოქალაქეთა მოსყიდვაში. საქმე ეხება ქართული ოცნების ბიულეტენებს, სადაც მოქალაქეები საკუთარ ოცნებებს წერენ. ქუთაისის საქალაქო სასამართლო მკობა ჯაბუა და ნინო ყურუა დირაოს საფუძველზე პირდაპირ დარბაზიდან გაათავისუფლა. პარალელურად ქართული ოცნების არტივისტებს კლავიბარებენ პოლიციაში, თუმცა დღეს ქუთაისის მეოთხე განყოფილებაში დასაკითხა დაბარებული აქტივისტები პოლიციის შენობიდან ისე გამოუშვეს, რომ არ დაუკითხა. ქუთაისის საქალაქო სასამართლო მკობა ჯაბუასა და ნინო ყურუას აღკვეთი ღონისძიებების შეფარდებაზე დღეს იმსჯელა. მოსამართლე დავით ახალბედაშვილის გადაწყვეტილებით ქართული ოცნების აქტივისტებმა, რომლებსაც პროკურატურა მბრალდება, ამომრჩევლის მოსყიდვის მუხლით წაუყენა 10 დღის ვადაში 3000-3000 ლარი უნდა გადაიხადონ. თუ მიხელ სააკაშვილს გონია რომ ესეთი სამარცხვინო და საცოდავი გადაწყვეტილებებით ქუთაისელებს, იმერელებს, ქართველებს დააშინებს, ძალიან შემცდარა. მოსამართლის გადაწყვეტილებას უკანონოს უწოდებს ქართული ოცნების წევრი თეა წულუკიანი. სასამართლოს ხდომა მიყავს მოსამართლის კარიკატურას დავით ახალბედაშვილს, რომელიც ახალბედა კი არ არის, არის უცოდინარი, რომელმაც ნინო ყურუას 21 წლის ფარატინა გოგოს წაუკითხა 164 პრიმა მუხლის ძველი ვერსია, რომელიც არ არის დღეს ძალაში. გამოძიების მიერ მოპოვებული მტკიცებულების სანდოობა ეჩქვეშ დააყენა კობა ჯაბუას ადვოკატმა. მისი თქმით, ბრალდების მხარე მხოლოდ ერთი მხარის, ოპერმუშაკის კახაბერ კოღუაშვილის მიერ მოპოვებული ჩანაწერის ჩვენებას ეყრდნობოდა. ჩანაწერის მიხედვით, ბრალდებული ნინო ყურუა ქართული ოცნების ფლაიერებს ავსებინებდა მოქალაქეებს. სწორედ ეს ჩანაწერი გამოიყენეს სასამართლო პროცესზე, რის საფუძველზეც ბრალდებულებს დააკისრეს 3000-3000 ლარიანი ჯარიმა. კიდევ ერთხელ ამტკიცებენ, რომ უსოსურები არიან, ჩვენი ხელისუფლება უკვე ებრძვის ქალს, ბავშვს, ახალგაზრდას და უკვე თვითონაც აჭრილი აღარ იცის. სასამართლომ არ დააკმაყოფილა არც ყურუას ადვოკატის მოთხოვნა თანხის შემცირების და მისი გადახდის ვადის გაზრდის თაობაზე. შედეგი 3000 ლარია შესატანი 10 დღეში. და პრალიჯა სასამართლო იქნება მერეკები. ამომრჩევლის მოსყიდვის ბრალდები 7 ივნის ქუთაისში დააკავეს ქართული ოცნების ყოფილი წევრები გრიგოლ ამბროლაძე, მიხეილ მესხი და მიხეილ ამაშუკელი, რომლებსაც სასამართლომ ორთვიანი პატიმრობა შეუფარდა. ამის შემდეგ პროკურატურამ იგივე მუხლის საფუძველზე წაუყენა ბრალი ჯაბუასა და ყურუას, რომელთა საქმის არსებითი განხილვა 17 ივნისაა დაგეგმილი. პრომეთეს მღვიმეში შესვლა ტურისტებისთვის საშიშია. რეაბილიტაციის პროექტის ყოფილი ხელმძღვანელი სენსაციურ განცხადებას აკეთებს. ხელისუფლების დავალებით ტურისტებისთვის მღვიმიდან მდინარეში გასასვლელი გვირაბი დაჭრეს, ძლიერი აფეთქებების გამო კი მღვიმის ჭერის მონაკვეთი დაზიანდა, რამაც მდგრადობის უზრუნველყოფელი ბალანსი დაარღვია. ამისთან გამოწეულია თვათა ცვენა, რომელიც დღემდე გრძელდება. სპეციალისტების განმარტებით მღვიმეში ტურისტების შეყვანა დაუშვებელია. ამის მიუხედავად წყალტუბოში მღვიმეს რამდენიმე დღეში ამჯერად უკვე მესამედ პრეზიდენტი გახსნის. ასოციაცია ატუ მღვიმეს საჩუქრად ხელისუფლებას მარტში გადასცა. მღვიმის გადაცემის შემდეგ ხელისუფლებამ დაცულ ტერიტორიაზე ფერადი განათება დაამონტაჟა და სანაოსნო მარშრუტი შექმნა. გვირაბის გაჭრა საჭირო გახდა სწორედ ამ სანაოსნო მარშრუტისთვის, რომელიც მღვიმის შიდა მდინარეებიდან ნავით გარეთ გამოსვლას გულისხმობს. სახელმწიფო მორთულესი პროექტი შეასრულა რაღაც მე მგონი არასრულ სამ თვეში. მოსახლეობა მიერეკავდა და მეუბნებოდა, რომ ისეთი მუხტები იყო გამოყენებული ასაფეთქებლად, რომ მათი სახლები ზანზარებდნენ. შედეგიც იყო, გაირღვა ჭერი ერთ ადგილზე, ვიცი და ვერ აჩერებდნენ ქვათაცვენას. პროექტის ყოფილი ხელმძღვანელის განცხადებით, ჩატარებული სამუშაოების შემდეგ პრომეთეს მღვიმეში ტურისტების შესვლა საშიშია, რადგან დარღვეულია ბალანსის სისტემა და საჭირო გამაგრებებიც არ განხორციელებულა. ამის შესახებ განცხადების გაკეთება თემურ ჩოჩუამ ქუთაისის პარლამენტის ინციდენტის შემდეგ გადაწყვიტა. ფაქტიურად ერთი და იგივე
ხალხი კურირებს ამას ჩკარაჩკარას მეთოდით მუშაობენ, ოღონდ ასიამოვნონ, ესე იგი ხელისუფლებას, სახიფათო პროცესები არა თავისთავად, იქ სადაც დადიან ტურისტები და ძალიან დიდი რაოდენობით და მიწის ქვეშ. დაცული ტერიტორიების აგენტოში აცხადებენ, რომ პრომეთეს მღვიმეში ყველანაირი უსაფრთხოების ნორმა დაცულია. ჩოჩუას მიერ წარმოდგენილი არგუმენტები უსაფრთხოა, რაც შეეხება უსაფრთხოების ზონებს, მშენებლობის განხორციელებას და საქმიანობას. განხორციელებულია უსაფრთხოების ნორმების დაცვით და საქართველოში მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად. მეცხრე ხის გადამღები ჯგუფი პრომეთეს მღვიმეში არ შეუშვეს. პროექტის ყოფილი ხელმძღვანელის განცხადების მიუხედავად, წყალტუბოში მღვიმეს უკვე მესამედ უახლოეს მომავალში პრეზიდენტი გახსნის. მართალი გუნდი თავისი წინასაარჩევნო კამპანიის დროს პოტენციურ ამომრჩეველთან შეხვედრისას უპირატესობას კვლავ რესტორნებს ანიჭებს. ბალანსი დაცულია პედაგოგები და კორპუსის თავმჯდომარეები დიღმის ტრასასა და დლდანში, ბანკირები კი ვაჭეში რესტორან სენატში. რაზე ისაუბრეს დიდი უგულავამ დავით ბართაძემ და ნიტა დილაურმა ლიბერტი ბანკის თანამშრომლებთან. ისინი ირწმუნებიან, რომ რესტორანში მისვლამდე არ იცოდნენ, რატომ იყვნენ დაბარებული ან ვის უნდა შეხვედროდნენ. პასუხი მათ არც შეხვედრის დასრულების შემდეგ ჰქონდათ. ყველაზე საინტერესო კი იმ ადამიანის კომენტარია, რომელიც რესტორანში მეგობრებთან ერთად იყო და ამ გაუგებრობაში შემთხვევით მოხდა. ავარია რო შედგეს კომუნიკაცია. თავრობის წარმომადგენლებს მსგავსი კომუნიკაცია დედაქალაქის და რეგიონების რესტორნებში ხშირად აქვთ. სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ფურშეტის თანხლებით, როგორც თვითონ აცხადებენ, ქვეყანაში მიღწეულ წარმატებებზე ესაუბრებიან. ამჯერად შეხვედრის ადგილი ვაკეში მდებარე პრესტიჟული რესტორანი სენატია. ლიდერებთან სასაუბროთ ლიბერტი ბანკის თანამშრომლები შეგრიბეს. ლიბერტი ბანკი რატომ აერჩიეთ ამ შემთხვევაში? ყველას ხვდებით აბსოლუტურად. ყველას. ეს წინასაარჩევნო დაწესდა. გინდა და არ ქვით ამას წინასაარჩევნო, გინდა არა, ამას მნიშვნელობა არ აქვს. როგორც აღმოჩნდა, ბანკის თანამშრომლებმა არც ისიციან, ვის ხვდებიან და არც ის თუ რა თემაზე იქნება საუბარი. ზოგიერთებს კი იმედი აქვთ, რომ შეხვედრის ბოლოს მთავრობა ვახშმითაც გაუმასპინძლდება. შეხვედრა რა, ზუსტად არ ვიცი დეტალები. ვისთან არის შეხვედრა? ვერ გეტყვით, არ ვიცი. თემატიკა იცით? თემატიკა ზუსტად არ ვიცი. არა, სუფრას არ შეკვირებიან, ძალიან დიდი იმედი მაქვს რა იქნება, მაგრამ არ შეკვირებიან. თანამშრომლებისგან განსხვავებით, ლადო გურგენიძემ საუბრის თემა კარგად იცის. როგორც ბანკირი ამბობს, რეფორმების შემოქმედ უგულავას უნდა შეხვდნენ. ინფორმირებული და აქტიური შემოქმედი არის იმ რეფორმებისა, რაც ჩვენ ქვეყანაში მიმდინარეობს. თავრობას შეხვედრაზე, რომ ახალი არაფერი უთქვამს, ამას სენატის ერთ-ერთი სტუმარიც აცხადებს. როგორც აღმოჩნდა, ნაციონალურ გაუგებრობაში შემთხვევით მოხდა. დეტალების გასაგებად კი ჟურნალისტებს ასეთი რჩევა მისცა. რუსავიორს უყურეთ, გაიგე? უყურე და რასაც იქ ამბობს თავრობა, იგივე თქოს ახაც და რა გინდა? მეგობრებთან ერთად ვიყავი და ეგონათ რო იქა რა, თქვენს ფორმა გაგეხადათ და შემოგიშვებდნენ. შეხვედრით კმაყოფილია პრემიერი გილაური, პარლამენტის თავმჯდომარე კი რესტორანს უკომენტაროდ ტოვებს. შევხვდით საუბარი. რა თქმა უნდა, ეს იყო გარკვეულწილად ანგარიში მოსახლეობისადმი იმ საქმიანობის შესახებ, რაც ჩვენ გავწიეთ ბოლო წლების განმავლობაში. ბურშეტი გაინტერესებს თუ შეხვედრა? გარეშეპირებს მთავრობისა და ბანკის თანამშრომლების მყუდროება რომ არ დაერღვიათ, ამაზე დაცვას რუნავდა და ინფოცხლის ოპერატორს გადაღებას უგზავნავდა. აი ტერიტორიას გასცემ. ილიას უნივერსიტეტის ლექტორს ჰომოფობიაში ადანაშაულებენ. გიორგი მირონაძე საბანკო საქმე სასწავლის პარალელურად პროკრედიტ ბანკის სახეა და საქართველოს საპატრიარქოს ახალგაზრდული ცენტრის ხელმძღვანელობს. სექსუალურ უმცირესობათა უფლებადამცველების განცხადებით, მირონაძის მხრიდან სოციალურ ქსელში დაკეთებულმა ჰომოფობიური ხასიათის სტატუსებმა პერმანენტული სახე მიიღო. მისი საკითხი შესაძლოა ილიაუნის ეთიკის საბჭომ განიხილოს. LGBT აქციების ორგანიზატორებს უნდა გაუნგრიო ცხვირპირი, თვითონ ეგენი არიან მართლა ჰომოფობები. ეს და რამდენიმე ანალოგიური გამონათქვამი ფეისბუქზე ილიას უნივერსიტეტის ლექტორმა, პროკრედიტ ბანკის სახემ და საპატრიარქოს ახალგაზრდული ორგანიზაციის ხელმძღვანელმა გიორგი მიქანაძემ გაავრცელა. ადეკვატური და სწორი რეაგირება ჩემი აზრით უნდა იყოს ის, რომ გაათავისუფლონ ლექტორობიდან. ლიბერალის ბლოგერი გიორგი კიკონიშვილი ერთ-ერთი მათგანია, ვინც მიქანაძეს ფეისბუქზე აქტიურად დაუპირისპირდა. უნივერსიტეტში, რომელსაც აქვს ლიბერალურ განათლებაზე პრეტენზია და ლიბერალური განათლების ფლაგმანობაზე პრეტენზია, აი ეს უნივერსიტეტი ხელფას არ უნდა უხდიდეს ჰომოფობს და კაცს მოძულეს. თავად მიქანაძე საკუთარ განცხადებებს ჰომოფობიური შინაარსის მქონედ არ მიიჩნევს. ქარი ხსენებული, რომ დავშოთ ცხვირპირის დანგ, ეს რა თქმა უნდა პირდაპირ მნიშვნელობით არ იგულისხმება და მე ხა ღია ეთერში მაგალითად იწერება და პირდაპირ ვამბობო, მე ამის წინააღმდეგი ვარ ძალადობის და დავშოთ ცხვირპირის ნგრევის. რექტორი გიგი თევზაძე, რომელიც ნეტგაზეთთან ინტერვიუში უნივერსიტეტის მხრიდან რეაგირების შესაძლებლობაზე საუბრობდა, ჩვენთან საუბარში ამ შესაძლებლობას არ ადასტურებს. ეს ტიპური საფშო იძლევა შეხედულობის თუ კი იქნება უნივერსიტეტის
უნივერსიტეტში თანამშრომლები და სტუდენტები საჩივარებს. Facebook-ი არის კერძო სივრცე. შესაბამისად, არ ამგონია რომ უნივერსიტეტი კუნაკომისამ რამე რეაქცია კერძო სივრცეში გამართო კამაზიან დიალოგზე უნდა. Facebook-ი რომ საჯარო სივრცეა იურისტი თამარ გურჩიანის აზრით ეჩვს არიწოს. ის მიიჩნევს რომ ეთიკის საბჭომ ლექტორის საკითხი აუცილებლად უნდა განიხილოს. თუ ილიას უნივერსიტეტს სჭირდება პროფესორი, რომელიც არ არის შემწყნარებელი განსხვავებული ადამიანების მიმართ და რომელიც ცხვირპირის დაანგრევით ემუქრება განსხვავებულ ადამიანებს, მაშინ ბუნებრივია უნივერსიტეტს შეუძლია რომ არანაირი დისციპლინური პასუხისმგებლობის ზომა არ გამოიყენოს ამ ადამიანის მიმართ. გამოთქმები, რომლებიც შეიცავს მოწოდებებს, მუქარას, ანუ ცხვირპირი უნდა დავუნტრიოთ და მსგავსი რაღაცები. Ну, რომელი რაღაფერი თქვაც ძალიან მარტივად რომ ეს არის სიძრულული სენა, რომ ეს არის ჩვეულებრივი სტანდარტული ჰომოფობიის გამოვლინება, აქ არის მუქარა და მოწოდება. იდენტობის წარმომადგენლის თქმით, რამდენიმე ანალოგიურ შემთხვევაში სხვა უმაღლეს მასასწავლებლებმა მათი მიმართვა რეაგირების გარეშე დატოვეს. და ახლა ჩვენ კვლავ ვრუნდებით მოდულის შენობას. მე შეგახსენებთ, ერთი ლიდან მიმდინარეობს კოალიცია ქართული ოცნების წევრებისა და არტივისტების დაკითხვა და გვანცა პაპავაძე ბოლო ინფორმაციით გვანცა ისმენთ. ახ რამდენიმე წუთის წინ მოდულის შენობა დატოვა მოქალაქე ნუგზარ ბელქანიამ. ჩვენ ახლავს პირდაპირ ეთერში ვთავთ. ბატონო ნუგზარ, რა საკითხთან დაკავშირებით დაგიბარეს თქვენ მოდულის შენობაში? თანამ აქ მოვიდოდი, არც ვიცოდი რათან რა საკითხთან ვიყავი დაბარებული, მაგრამ როცა მოვედი, მეკითხებიან მისვამენ კითხვას. ვიყავი თუ არა კომაქში? მე დაუდასწორე რომ ვიყავე. მოქცეს თუ არა თანხა და ისიც დამისახელეს 1000 ლარიო თუ დოლარიო თქვენს, მაგრამ მე არ ვიცი ხა დოლარი მითხა თუ 1000. ამდაგვარი არაფერი არ ყოფილა. შემდეგ მეკითხებიან რომ გაქვთ თუ არა რაიმე კავშირი თქვა ბიძინა ივანიშვილის კოალიცია ქართული ოცნებასთან. მე ვიკითხები კიდე უთხარი რომ ვარ ამ პარტიის წევრი, ვიყავი კამპუზნებელის ყელობის დელეგატი. მანამ ვიყავი მოძრაობა ქართული ოცნების, ვესწრებოდი ჩემი ინიციატივით. იმავე დღეს მივიღე მონაწილეობა და ხარდაჭერა გამოუცხადე ბიძინა ივანიშვილს. სურვილი გამოვთქვი რომ მიმეღო მონაწილეობა თემატურ ჯგუფში და რომ იქ გავწერიანდი და ვარ თემატური ჯგუფის წევრი. ამასთან დაგეთ და მეკითხებიან კომაქს რა კავშირი აქვს რამოდენიმეჯერ დამისვეს, მაგრამ არანაირი კავშირი მე ინფორმაციას არ ვთქვი და არაფერი ამდაგვარი არ არსებობს. ამაზე მეკითხებოდნენ და ეგ იყო. ახლა მე შეგახსენებთ, მოდულის შენობაში კვლავ რჩებიან ქართული ოცნების აქტივისტი ვაშბეგაშვილი და ასევე ქართული ოცნების ჯავრდებული აქტივისტი საზა კობახიძის მეუღლე მაია ადამია. დიდი მადლობა ზღურვანცა პაპავაძე, მოდულ შენობაში ჩვენ კვლავ დაუბრუნდებით. ეთერში ახალი ცხრაზე გორში უცნობმა პირებმა ჟურნალისტია თინიტაშვილის ავტომანქანას ესროლეს. გუშინ საღამოს იგი სოფელ ახრისიდან გორში ორმეგობარ გოგონასთან ერთად ბრუნდებოდა, როდესაც მის ავტომანქანას რამდენიმე ღია მოხდა. ჩამსროული ავტომანქანის უკანა შუშები თავადია თინიტაშვილი და მისი თანხლები პირები არ დაშავებულან. იათინიკაშვილის მანქანას რამდენიმე ტყვია ღამის 10 საათზე სოფელ ხელთუბანთან ესროლეს. სროლის შედეგად ავტომანქანის შუშები ჩაიმსხვა. თავად თინიკაშვილი და მისი თანხლები პირები კი არ დაშავებულან. ჩემს უკანაც მოდიოდა რაღაცა მარშრუტკა, ანუ მოძრაობა იყო აშკარა რა და მე იმ მარშრუტკამაც გააჩერა. ხო და რავი წავიდა მე რა, გადმოსულები იყვნენ და იქნები მათ მაინც დაინახეს რამე. მარცხენა მხრიდან იყო სროლე. ვიცოდი რომ იყვნენ წამოსულები სოფლის ისტორიაზე გადასაღებად და რომ ვერ გავიგე რა მოხდა და რა მოხდა მეთქი მე რომ გადმოურეკე მითხრეს რომ ნასროლი მანქანას ესროლეს ცეცხლსასროლი იარაღი. ტელეკომპანია მაესტროს დირექტორი მომხდარ სამსახურეობრივ საქმიანობას არ უკავშირებს. ჟურნალისტი შორენა შავერდაშვილი კი ამბობს რომ ბოლო დროს ჟურნალისტებზე ძალადობის ფაქტები გახშირდა. ჟურნალისტებზე ძალიან გახშირდა ზეწოლის ფაქტები და ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ხელისუფლებას ექნება ადეკვატური რეაქცია ყველა ამ ფაქტთან დაკავშირებით. არ მაქვს საფუძველი რომ ვივარაუდო რომ ეს რამე სამსახურეობრივ სიტუაციას ეხება. ზოგადად თვითონ ფაქტია ცუდი რომ ცეცხლს გიხსნიან და გესვლიან. მომხდართან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმე უკვე აღძრულია და დანაშაულის დეტალებს გამოძიება დაადგენს. დაწყებულია გამოძიება და ადგილზე იყო მის სამართალდამცავები, მის უნები პოლიცია, კრიმინალისტიკური სამმართველოს თანამშრომლები და დაიწყო მოკვლევა. ჯერჯერობით ვერაფერს ვერ გეტყვით, სანამ
ზუსტად ექსპერტიზის პასუხი არ დაიდება. იათინიკაშვილს რამდენიმე თვის წინ სასამართლომ ქონება დაუყადაღა. მიზეზი შიდა ქართლის რამდენიმე მკვიდრის მიერ ჟურნალისტისა და მისი ყოფილი მეუღლის, ირაკლი მჭედლიძის თანხების მითვისებაში დადანაშაულება გახდა. თინიკაშვილის განცხადებით საქმეში შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები არიან ჩართულები. ამ პოლიციელთა გვარები ჟურნალისტმა რამდენიმე დღის წინ ფეისბუქის საკუთარ გვერდზე გამოაქვეყნა. Უბედური შემთხვევა ქუთაისში 61 წლის ნიკო მამარდიაშვილი ავტოჩარხნის ტერიტორიაზე მიმდინარე მშენებლობიდან გადავარდა. ის ავადმყოფოში მიყვანის შემდეგ გარდაიცვალა. მამარდიაშვილის ნათესავები ამბობენ, რომ შემთხვევა 6 ივნის ერთწოდებული ჩინელების მშენებლობაზე მოხდა. ავადმყოფი ეს მამარდიაშვილი ნიკო შემოყვანილ იქნა სასწრაფო დახმარების ბრიგადის მიერ შემთხვევის ადგილიდან, ნუ ავტოჩარხნის მიმდებარებით. ტერიტორიიდან ტრავმა ჰქონდა მიღებული სიმაღლიდან გადმოვარდნის შედეგად. დიაგნოზით შემოვიდა ტრავმთემორაგიული შოკი მესამე მეოთხე ხარისხის. მე გავიგე ბაზონიკოს გადაცვალება, რომ თვითონ ესე იგი პარლამენტში, მაგრამ მეორე პიროვნება ამბობს ავტოქარხანაშიო ჩინელებმა იყიდაო და ის ჩინელებიდან ნაყიდი რაღაცა შენობაზე ევიდნენ ანგრეზებზე და გადმოვარდაო და მეტი არაფერი არ ვიცი, რა ვიცი. და პარლამენტიდან გადმოვარდაო, ვინ გიხართ ამის ის? პარლამენტიდან ქუჩაში თქვენ ახანა, თვითონ მოსახლეებმა, მეზობლებმა და. რა თქოს? Ну, თვითონ პარლამენტის შენობიდან გადმოვარდაო. უხარისხო სამშენებლო მასალა მორიგი უბედური შემთხვევის მიზეზი გახდა ბათუმში ცენტრპოინტის სამართალდამკვიდრო კომპანია დერსუსის მშენებარე კომპლექსში გუშინ ღამით 50 წლის მშენებელი დაიღუპა. გამოძიება უკვე დაწყებულია, წინასწარი მონაცემებით მსხვერპლი დემონტაჟის დროს ჩამონროულმა კედლის ფრაგმენტმა გამოიწვია. სამშენებლო კომპანია მშენებლის გარდაცვალების ძირეულ მიზეზებზე ჯერ არ საუბრობს. დერსუსი მხოლოდ მოკლე კომენტარით შემოიფარგლა. შენებლობის კომპლექსის ტერიტორია, სადაც გვიანღამით 55 წლის გიორგი ძველაია გარდაიცვალა, პოლიციას დალუქული აქვს. ჟურნალისტებს იქ მუშაობის საშუალება არ ეძლევათ. რატომ შეიძლება? აა შეიძლება. ბათუმში თეთრ მაგნოლიას მშენებლობაზე გარდაცვლილი მშენებელი საგამოძიებო ექსპერტიზის შემდგომ შინღამის 4 საათზე მიასვენეს. ოჯახის წევრებმა მხოლოდ ისიციან, რომ გიორგი ძველაია ჩამონგრეულმა კედელმა ქვეშ მოიყოლა. მაგნოლიაში. როგორ მოხდა შემთხვევა ხომარიცით? კედელზე აიქცა და მოყვა. გარდაცვალების იგივე ვერსია აქვს კომპანია დექსუსში, სადაც მომხდარის გამო მწუხარებას გამოთქვამენ და გარდაცვლილის ოჯახს კომპენსაციას პირდებიან. ანუ ზოგი ბევრი მარტო მე კი არა, ბევრი არა. ოსოვიდან დაწყებული ყველა რა. არის პოლიცია და არის საჯარო. მე თვითონ არ დამინახე. სპეციალისტები ამტკიცებენ, რომ კედლის დემონტაჟი მშენებლობებზე ჩვეული პროცესია და მას მსხვერპლი არ უნდა გამოიწვია. ირკვევა, რომ ფრაგმენტის ჩამონგრევა წლების წინ გამოყენებული უხარისხო მასალის გამო მოხდა. გადატეხვის მიზნით გამოყენებული იყო ეგრეთ წოდებული კაპბლოკი. კაპბლოკი არის სუბუქი კონსტრუქციისა, დარწმუნებული ვარ, რომ ის გადატეხვის კედლები, იმიტომ არაერთხელ იყო შემთხვევა, სამშენებლო სასალებო სამუშაოების დროს ის კედელი წაიქცა და კედელში მოექცა. ის მშენებელი უბედური შემთხვევების თავიდან ასაცილებლად მშენებელთა პროფკავშირი ობიექტებზე უსაფრთხოების ზომების მაკონტროლებელი სახელმწიფო ორგანოს შექმნას დიდი ხანი აითხოვს. არსებული მონაცემებით გასული 10 წლის განმავლობაში აჭარაში მშენებლობებზე 37 ადამიანი დაიღუპა. და ახლა ესე უბრუნდებით მოდულის შენობას, სადაც დღეს დილიდან მიმდინარეობს კოალიცია ქართული ოცნების წევრებისა და აქტივისტების დაკითხვა და ბოლო ინფორმაციით რანცა პაპავაძე რანცა დისმეთ. დია ხამწუთებში მოდული შენობა დატოვა ქართული ოცნების ჯავდებული აქტივისტი ზაზა კობახიძის მეუღლე მაია ადამიანი ჩვენ ახლა მას პირდაპირ ეთერში ვრთავთ. ქალბატონო მაია, რა საკითხთან დაკავშირებით დაგიმარეს? დამიბარეს იმ საკითხთან, რომ თუ რა სახის რა ურთიერთობა გაქვთ ფონდ კომაქთან და თუ რამე დახმარება გაგიწიეს და თუ რამე შემოგთავაზეს. მე ვუთხარი, რომ არანაირ დახმარება და არაერთი საშემოგთავაზებიათ მაგათ ჩემთვის. თუმცა თქვენ მიაკითხეთ დახმარებისთვის ფონდკომ? კი, მე მივაკითხე და მე შევავსე ის, მაგრამ მე ჩავაბარე გუშინ ეს ყველა საბუთი და მაგათ ჩემთვის ჯერ არაფერი დახმარება არ მოუციათ რა და ესენი ითხოვდნენ იმას, რომ აი რა სახის დახმარება მოგცესო და მეც ვთქარი, რომ ჯერჯერობით მაგათ ჩემთვის არავითარი დახმარება არ მოუციათ. აპირებ თუ არა თანამშრომლობის გაგზელებას ფონდკომან? კი. კი, მაპირებ გაგზელებას. დიახასავე ამ წუთებში ცნობილი ხდება, რომ მოდული შენობაში დასაკითხად მოყავთ ინფექციური საავადმყოფოდან გივი ქურიძე.
დიდი მადლობა, ეს იყო განცა პაპავაძე, ჩვენ განვრცობთ რამუშობას. ბათუმიდან 4 კილომეტრის დაშორებით 15 ჰექტარი მიწის ნაკვეთი და ორსართულიანი შენობა კომპანია ნუროლმა გასართობი კომპლექსის ასაშენებლად იყიდა. კომპანიამ ქონებაში 850,000 დოლარი გადაიხადა და ათეულობით ადამიანი უნდა დაესაქმებინა, თუმცა ხელშეკრულებით რათვალისწინებული პირობები დღემდე არ სრულდება. კომპანიამ 70 ადამიანის დასვათ მხოლოდ 7 ადამიანი დაასაქმა სამთავრობო რეზიდენციის ჭიშკარიტი ჩარაზულია. ჩვენი ფირმის მანქანები დადიან მარტო. ტერიტორიას ვიდეო თვალი აკონტროლებს. ეზოდან გამოსული მანქანის მძღოლი კომპანიის ადმინისტრაციის უფროსად გაგვეცნონ და გვითხრა, რომ ტერიტორია კერძო საკუთრებაა და არა საჯარო. მისი ინფორმაციით არც რეკრეაციული გასართობი ცენტრია მოწყობილი. ანუ საჯარო დაწესებულება არ არის, ხო ეს? ლედები? არა, უბრალოდ სახლია. უბრალოდ სახლია მაგრამ. ხო, სახლი და გვარი შეიძლება? არ შეიძლება. კომპანია ნუროლის ოფისი რუსთაველის ქუჩაზე, აი ამ შენობაში მდებარეობს. ნუროლის ქართველმა წარმომადგენელმა გვითხრა, რომ უფროსები საქართველოში არ იმყოფებიან და კომენტარს სხვა ვერ გააკეთებს. აჭარის ეკონომიკის სამინისტროში ქონების მართვის და პრივატიზების დეპარტამენტის უფროსი ზურაბ ჭურკვეიძე ამბობს, რომ ნუროლმა ხელშეკრულებით აღებული ვალდებულება შეასრულა. კომპანიას კი პროფილის შენარჩუნება არ ევალებოდა. კომპანია ნუროლ ინშაათვე თიჯარეთის სააქციო საზოგადოებაა. იგი საქართველოში 2006 წელს დარეგისტრირდა. ამ კომპანიას ბათუმში ლევან ვაშალომძემ პირდაპირი მიყიდვის გზით პედაგოგთა დახელოვნების ინსტიტუტი მიყიდა. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი დაანგრიეს და ინვესტორმა საცხოვრებელი კორპუსი ააშენა. ნუროლის საკუთრებაა მიწის ნაკვეთი რუსთაველის ქუჩაზე, სადაც თურქმა ინვესტორმა სასტუმრო შერატონი ააშენა. ყველა ტერიტორიას თურქ ინვესტორს პირდაპირი მიყიდვის გზით და საბაზრო ღირებულებაზე უფრო იაფად აძლევს აჭარის მთავრობა. სოფლიოში ტყეების მასიური ჭრის გამოსავლენად ნასა გუგლის ახალ სისტემას იყენებს. სატელიტური ფოტოების მეშვეობით დანადგურებული ტყის ზონები საქართველოს ტერიტორიაზე ჩანს. ამერიკის კოსმოსური კვლევის ეროვნული სააგენტოს მიხედვით რეგიონში ხეტყი სარგებლობის მხრივ საქართველოს პირველი ადგილი უჭირავს. ამ რუკაზე საქართველოში ხეტყის სარგებლობის 2012 წლის მარტის მონაცემებია დატანილი. ადგილებს, სადაც ტყე მასიურად არის გაჩეხილი, ნასა წითელი წერტილებით აღნიშნავს. პრობლემა აქ არის არა მხოლოდ უკანონო ჭრები, არამედ ჭრები, რომელიც ასე ვთქვათ, კანონის მოთხოვნების დაცვით არის, ანუ ლიცენზირებულია, მაგრამ ლიცენზირებულმა ჭრებად შეიძლება ზიანი მიაყენოს ბუნებას იმ შემთხვევაში, თუ ლიცენზიების გაცემისას არ არის დაცული ეკოლოგიის ელემენტარული კანონზომიერებები. ქვეყანაში ამგვარი ვითარება ბუნების დამცველთათვის ახალი არ არის. ექსპერტთა ნაწილი მიიჩნევს, რომ ენერგეტიკის სამინისტროს მიერ გატარებულმა რეფორმებმა ტყის საფარის დასაცავად სათანადო შედეგი ვერ გამოიღო. შემსამუშავებელია სპეციალური მონიტორინგის მექანიზმი იმ მომავალი, ასე ვთქვათ, ინვესტორებისთვის, ესე უწოდოთ. ეს უნდა იყოს კარგად დამუშავებული, კარგად შედგენილი, რომ რაღაცა თავი დავიცვათ ამ დეგრადაციისგან, რომელიც საკმაოდ აქტიურია. ბუნებრივი რესურსების სამინისტროს ეკოლოგთა ნაწილი ტყის ფონდის მართვასაც უწუნებს. მეტყევებს 400 ლარი აქვს და იარაღი არ აქვს, რომ დაიცვან ტყეები ბრაკონიერებისგან. ეს არის ყოველთ საგანგაშო სიტუაცია და აი ამ სიტუაციის ანალიზი არის და სახეზია აი ამ საიტის ინფორმაცია, რომელზეც დევს აღნიშნული მომარეობა. სამინისტროში ნასასკვლევას არენდობიან და ბოლო წლებში ხეტყის უკანონო ჩეხვის შემცირებაზე საუბრობენ. აი არ არის რაღაცა ოფიციალური კოლკოლევა რაღაცა რომ გააკეთო ანალიზი და თქვა ესეთი ეს აფსაიტზე მონაცემები არ არის. ეს არის უბრალოდ გადაღებული ზემოდან მართლა და აღნიშნული ეს და თვითონ გეუბნებიან აგერო სიზუსტეზე შეიძლება არ იყოს თქვა ზუსტიო რა. დედამიწაზე ტყის მასობრივი ჩეხვის გამოვლენას ნასა მომდევნო თვეებში გეკმავს. რუსთავში ყაზბეგის პირველ ნომერში 36 ოჯახი ავარიულ კორპუსში ცხოვრობს. მოსახლეობის თქმით, მათი პრობლემა არჩევნების წინ ყოველთვის აქტუალური ხდება, თუმცა უკვე 10 წელი ესენი ქვემო ქართლის გუბერნატორისა და ქალაქის ხელმძღვანელობისგან დახმარებას უშედეგოდ ითხოვენ. ავარიული კორპუსის მდგომარეობა და ადგილობრივი ხელისუფლების დაპირება ჩვენ სიუჟეტში. რუსთავში ყაზბეგის პირველ ნომერში 4-სართულიანი ავარიული კორპუსის სადარბაზოებსა და ოთახებში გაჩენილი ბზარები დღით დღეიზრდება. კორპუსის მკვიდრები ამბობენ, რომ აქ ცხოვრებაც უფრო და უფრო საშიში ხდება. არაერთი უშედეგო მცდელობის შემდეგ ბევრ მათგანს პრობლემის მოგვარების იმედი აღარ აქვს. ამ ბზარებმა მოიმატა, საძირკველმა დაიწია, კედლები გადაიხსნა, ოთახებში ძალიან ცუდი მდგომარეობა ჰქონდა. შეგვპირდნენ, ეხლა თანხა არა აქვთ. თანხა არ არის, აი რა დღეში ვარ. ის კი სადაც ჩამოვარდებ.
ავარიული კორპუსის მცხოვრებნი ამბობენ, რომ მათი პრობლემა ქალაქის ხელისუფლებისთვის აქტუალური ყოველი არჩევნების წინ ხდება. არჩევნების წინ მოვიდა გენაცვალი, უკვე გადაწყვეტილია თქვენი ბინის რემონტიო და ყველაფერი, მაგრამ ჩაი არ ამარჩევნება, არაფერი არ გაკეთებულა. აგერ მეორე არჩევნები მოდის კიდე. ბინები გვაშონინე ჩაოლებულად იქირავეთო და გარემონტებას დავიწყებთო რა. სამთვეშიო თვითონ თქვენ თვითონ იშოვეთ და სუყოლანიო და ვიშოვეთ ყველაფერი, უნდა გადავსულიყავით და უარი გითხრეს რომ არაო. ეცხრი არხმა რუსთავის საკრებულოს თავმჯდომარე კახარ გურგენიძესა და მერიის მოადგილე დავით ჯაფარიძესთან დაკავშირებას სცადა, თუმცა მათ ჩვენთან შეხვედრა არ ისურვეს. პასუხის გაცემა კი პრესამსახურის უფროსის მოვალეობის შემსრულებელს, თამარ აქუბარდიას დაავალეს. საქმის კურშია რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს და ყველა შესაბამისი უწყება. თანხების მობილიზება მოხდება დაახლოებით აგვისტოს ბოლოსთვის და სექტემბრის დასაწყისისთვის პირველი გამაგრებული სამუშაოები ყალბების პირველ ნომერში ჩატარდება. არსებობს თუ არა რეალურად ამ შენობის რეაბილიტაციის პროგრამა უცნობია. ცნობილი მხოლოდ ის არის, რომ ამ რეაბილიტაციას ადგილობრივი ხელისუფლება მოსახლეობას ისევ არჩევნების წინ პირდება. განაცხადოთ, რამუშებას და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები ავღანეთში ტერორს 4 ფრანგი ჯარისკაცი ემსხვერპლა, 5 ტი დაშავდა. აღმოსავლეთით ტრაპისას პროვინციაში ნატოს სამშვიდობო მისიასთან ტერორისტებმა თავი აიფეთრა. მომხდარზე პასუხისმგებლობა რადიკალურმა დაჯგუფება თალიბანმა აიღო. საფრანგეთის პრეზიდენტმა ფრანსუა ოლანდმა დაღუპულთა ოჯახებს მიუსამძიმრა 2001 წლიდან ამ დრომდე ავღანეთში სულ 87 ფრანგი სამხედრო დაიღუპა. საფრანგეთის ახალი პრეზიდენტის ინიციატივით კონფლიქტი ზონას ფრანგული სამხედრო კონტინგენტი ვადაზე ადრე 2012 წლის ბოლოსთვის დატოვებს. სირიაში მშვიდობიან მოქალაქეებზე შეიარაღებული თავდასხმა გრძელდება. სამთავრობო ძალებმა მორული დარტყმა ქალაქ დერაზე მიიტანეს. ეს სწორედ ის ქალაქია, საიდანაც ბაშარ ალ-ასადის რეჟიმის წინააღმდეგ შარშან საპროტესტო ტალღა აკურდა. საერთაშორისო საზოგადოება სირიის ხელისუფლებაზე ზეწოლას ცდილობს გაეროსოში, შრომის საბჭოში კი რუსეთისა და ჩინეთის განსხვავებული პოზიციების გამო რეზოლუციის მიღება ვერ ხერხდება. სირიაში დაღუპულ მშვიდობიან მოქალაქეებს გლოვობენ. გასულ ღამეს სამთავრობო ძალებმა მორიგი ავიაერიში იორდანიის საზღვართან ქალაქ დერაზე მიიტანეს. ოფიციალური მონაცემებით დაიღუპა 17 ადამიანი, მათ შორის უმრავლესობა ქალები და ბავშვები არიან. ოპოზიციის წარმომადგენლები კი აცხადებენ, რომ მსხვერპლის რაოდენობა 14 აჭარბებს. მოსახლეობა შეშინებულია. სახლებიდან გარეთ გამოსვლას ვერავინ ბედავს. შეშინებული მოქალაქეები სამსახურებშიც აღარ დადიან. ბავშვები კი სკოლებს ტოვებენ. პროგრესის ნაცვლად ჩვენი ქვეყანა უკან მიდის, რაც ჩვენს მიზნებს ეწინააღმდეგება. სირიის ოპოზიციის ეროვნული საბჭოს წარმომადგენლები კი ამასობაში თურქეთში ახალი ლიდერის ასარჩევად მოლაპარაკებებს აწარმოებენ. ამ პოსტზე ყველაზე გამოკვეთილი კანდიდატი ბატონი აბდულბასეთ სიედაა. იგი ქურთული წარმოშობის ცნობილი სირიელი პოლიტიკოსია და ეროვნული საბჭოს დაარსების დღიდან მისი წევრია. სირიის საკითხი იყო ერთ-ერთი მთავარი თემა რუსეთის საგარეო უწყებაში გამართულ პრესკონფერენციაზე. სერგეი ლავროვმა პირველად განაცხადა, რომ რუსეთი ბაშარ ასადის გადადგომის მომხრეა. იმ შემთხვევაში, თუ ამ გადაწყვეტილებას სირიის ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლები ერთხმად მიიღებენ. სირიაში შექმნილი ვითარება სახიფათო თამაშია. ჩვენი პოზიცია ამ საკითხზე არ შეცვლილა. გაეროს უშიშროების საბჭოს ძალის გამოყენების შესახებ რეზოლუციას მხარს არ დაუჭერთ. ამას მთელი ახლო აღმოსავლეთისთვის ძალიან მძიმე შედეგი ექნება. ფიქრობ, ერაყში ომისა და ლიბიაში დემოკრატიზაციის შედეგები ყველასთვის საკმარისია. გაეროს უშიშროების საბჭოს წევრებმა უკვე ორჯერ სცადეს სირიაზე რეზოლუციის მიღება, თუმცა ორივე შემთხვევაში ჩინეთმა და რუსეთმა ვეტოს უფლება გამოიყენეს. ოფიციალური პეკინი და მოსკოვის სირიის კონფლიქტში სამხედრო ჩარევის წინააღმდეგ გამოდიან. 15 თვიან შეიარაღებულ დაპირისპირებას სირიაში 10,000-მდე ადამიანი შეეწირა. სექტემბრიდან გაეროს 67 გენერალურ ასამბლეას სერბეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ხელმძღვანელობს ვუკ ერებიჩს ფარულ ენჭისყრაზე 99 ქვეყნის წარმომადგენელმა მისახმა. ამ პოსტზე მეორე კანდიდატს გაეროში ლიტვის ელსტრი 95 წევრმა დაუჭირა მხარი. გაეროს გენერალური ასამბლეის თავმჯდომარეს ყოველწლიურად 12 თვიანი ვადით ირჩევენ. ენჭისყრის დასრულების შემდეგ ვუკ ერებიჩმა ასამბლეის წევრებს სიტყვით მიმართა. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ვიდგე თქვენს წინაშე, როგორც გაეროს გენერალური ასამბლეის 67 სესიის ახალად არჩეული თავმჯდომარე. პირველ რიგში ნება მომეცით მადლობა გადაგიხადოთ იმ ქვეყნის წარმომადგენლებს, რომლებმაც ჩემს კანდიდატურას მხარი დაუჭირეთ. სერბეთი პატარა განვითარებადი ქვეყანაა, რომელიც არც ერთ სამხედრო ალიანსსა და პოლიტიკურ კავშირს არ ეკუთვნის. სერბეთისთვის დიდი პატივია ის, რომ მსოფლიოს ამდენმა სახელმწიფომ მას ნდობა გამოუცხადა.
Ամերիկելմա Սամարդալ դանցոլևմա բարշտապ որնորգրապիս ինի աղդեր մաշտաբուրիս պեծ օպերացիա որիոնի չատարես ռոմլիս պարլեպշից ասոտխմուցտահատի ադամիանի ադարգավելուլի, թրամետի բավշուկի պրոստիտուցիիս դան իղսնես։ Երդույանիս պեծ օպերացիիս պարլեպշի էչ մուտանել թոմրալուսը Չինետիս չրդելու աղմոսավուլետիտ ձլիր մասետ ոմոսավալի մտլի են դրանատ գուրը, ռուսետիս սազղորդան էրդերտի սոպլիս մծխորոբլեպիս դատմոցամիտ, ոտիտ ուտիս ռարմալու բաշի ծիտան վերցխի զոմիս գինուլիս բուրդաբիցույոդա Ալերկոմպանիան մայաստրոս ինտերվիվում միստեր ուալիցիա կարտոլի ոցնեմիս լիդերմը բիզինա իվանի շուլմա չոնեխար թավազով տրամդերիմ է պրագմենց ամի ինտերվիվ դանի։ Մոգեսանում միտպատ ընու բիզինա, տարդապիրոլատ մինտա սավու բարիտք են տան դավից ոգ, կոնտրոլիս պալատիս կմիտե բեպիտ բոլո դրոյինտելի, ման դաջարի մավուկ է ռամդենի մեկ կոմպանիա, ասև է Սավարավությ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  Սուպլեպիս գլինտոնիս վիզիտիս դասրուլեպիս շեմտքում։ Մե պիկրուպ հոմ խելի Սուպլեպած ստիլոպս սախիշեին արջունուս, դես մուսալոդնելի եկո, մատ ձալիան աղշպոտեպս տաղելու ուբուլի արյարում կուտայիշի ծարմողթես Դա իսեն մակսիմոլ ուրաց տիլով են սագութարի սախի շենարջունելաս, սագութարի սախի մատի մուգ եղսինելաս մե պոլիտիկաշի շիմոսվիս տանում է գանվածխը դրարից մատի սախի, սիտցրու է դա ձալադուպա, սխատաշորիս եխլա, որ Անտենիվիս գարձելևա, գարգատ մուգ եղսենևատրում ռեգիոն էպշի անտենիվիս գարձելևա մուղթերբա իսրում տկենի տելևիզիած տա սխա տելևիզիևից մուղախերխեպ են ոբյեկտ ուրած կամշուկեբելի տելևիզիևի մուղախերխեպ են Իկթան նացիլի ախալ գազդեպիս մեր պիկրովրոմ խելի սուպլեպիս կարգատ դագեգմիլ պրովոկացիա ծամո եգնեն, դես կարգատ դագեգմիլի եղո դա ամիս սխոյպլինի գաղթենեն, մագրամ չոն մատացարմի վատոյպ, Հոմ տոտալ ուրած ստիլով են ռոգորմը շիաչերոն ռոգորմը իվանիշույլի, այս արիս իրիտադի սակաշվիլիս պրոբլեմա, մագրամ վերապերս վերիզով են, մեր արձմոնև, սակարտովոս մոսախլովասրով նեբիսմերի մատիմ ստելով Ել ապրից գաչերեպած դա բատենովաց թիլով են դա, ել նայր շեորացխոպած մագենև են։ Մագրամ չոյն ուար զոլաշի մեկ արկատվացնով երեպ, մեկ ել ապրից համաս կագեպիտ գեպուլով, դա մինդարով Սակարտովոս մոսախլովանց նախոսրոմ,
და გადავიტანოთ და მოიშოროთ ეს მოძალადე კაცი და ერთი კაცის იდეოლოგიაზე უარი უნდა ვთქვათ. ჩაგეკითხებით ბატონო ბიძინა, თქვენ დაინახეთ თუ არა, რომ ხელისუფლებამ გააძლიერა კლინტონის ვიზიტის დასრულების შემდეგ ზეწოლა ქართულ ოცნებაზე? ამ კითხვაზე მიპასუხეთ. თქვენ ალბათ ხედულობაში გაქვთ, რომ საზოგადოებაში ჯორი დადის თითქოს კლინტონმა მწვანე შუქი აუნთო სააკაშვილს. ძალიან ბევრი ჯორი შემოდის ჩვენთანაც. მე ძალიან კარგად ვიცი, მერაბიშვილი ძირითადი სამსახური არის სეთური სამსახური, რასაც ესენი აგეთებენ, სიცრუეზე აგებული, მათ ხალხს სპეციალური ჯორიკანები, რომლებიც ასეთ ჯორს ავცელებენ და ასეთი ბეყავთ ასეულობით მთელ საქართველოში, აი რაზია დაკავებული და სად იქნება ჩვენი ფული მოსახლეობის. სეთურის სამსახური ახერხებს ამას, რომ გაავრცელოს ესეთი ჯორები, რომ თითქოს კლინტონმა წვანე შუქი აუნთო სააკაშვილს. ამ დროს წვანე შუქი კი არა უნთო, რეალურად ვინც უყურა ამ შეხვედრას, იქ ძალიან კარგად ჩანდა და ვისაც ანალიზის უნარი აქვს, რომ კლინტონმა რამდენჯერმე შეახსენა მათ, რომ სააკაშვილის ასლის დროა და ხელისუფლება უნდა გადააბაროს. ეს რამდენჯერმე ჩანდა შეკითხვებში თუ მის გამოსვლაში, რომ ის გასაცილებლად ამზადებდა სააკაშვილს, ეს ყველაფერს ამას ემჩნეოდა. მიუხედავად იმისა, სააკაშვილი ძალიან ცდილობდა ეგ სპექტაკლის დადგმას საკუთარი ჟურნალისტებით და ის ჩაკითხვებიც, რაც მოახერხეს, თქვათ იქ ორი ჩაკითხვა მოხდა და იგივე რუსთავი ორი და მე მგონი იმედი იყო მეორე შეკითხვებზე რეაქციაც თუ მიაქციეთ ყურადღება, იქ კლინტონის იყო აბსოლუტურად ადეკვატური, როდესაც სააკაშვილის რუსეთის შეშინებას ცდილობდა რაღაცით, თქვა და დაგეგმილი შეკითხვა მისცა რუსთავი ორი ჟურნალისტი იყო, მგონი ძალიან კარგად უპასუხა ქალბატონმა კლინტონმა, რომ თქვენ საქმეს მიხედეთ და არჩევნები ჩაატარეთ დემოკრატიულად და ეს არის ძირითადი გასაღები და ეს არის თქვენი ძირითადი დაცვა. და ის ვინც ანალიზს თქვათ ვერ აკეთებს და ვერ ახერხებს და მაინც იბნევა თქვათ, ის გამოსვლა არ იყო ისე მარტივი. კლინტონი დიპლომატიურად ძალიან ცდილობდა, ქალბატონი კლინტონი, რომ დარჩენილიყო დიპლომატიის პარგლებში და იქ ზედმეტი არაფერი არ ეთქვა და მოახერხა და რა თქმა უნდა ეს ძალიან კარგად გააკეთა, რომ გამცილებელი კაც ზოგჯერ აქებენ კიდეც და რაც შეიძლებოდა თქვათ ძალიან ძუნწად, მაგრამ რაღაც საქებარი სიტყვებით წამოცდა და ეს არ დააბნიოს, ამან არ დააბნიოს ხალხი. და თუ მაინც ვერ ახერხებენ ამის კარგანალის, ძალიან კარგი იქნება სააკაშვილის დემოკრატიის ძირითადი იდეოლოგიის, სააკაშვილების სიგურვის დემოკრატიის ძირითადი იდეოლოგიის გიგა ბოკერიას რეაქცია ნახეთ და შეკითხები, როგორ პასუხობს გიგა ბოკერია, როდესაც მას ეკითხებიან კლინტონის ვიზიტთან დაკავშირებით. გიგა ბოკერია ვერ მალავს თავის გაღიზიანებას და ორჯერ იხსენებს ესეთ სიტყვებს, რომ ჩვენ თვითონ გადავწყვეთ და ქართველი ხალხი გადაწყვეტს, რომ დემოკრატიულად უნდა ჩავატაროთ არჩევნები და ქართველი ხალხის გასარკვევია ეს და არა რომელიმე სახელმწიფოს, მეგობრული სახელმწიფოც თუა და აშკარა მინიშნება იყო ამერიკაზე, ჩემი აზრით, რომ ბუკერი ესრებოდა არა მარტო პრესკონფერენციას, არამედ შედა შეხვედრასაც, სადაც აშკარად ჩანდა და ეს იგზნობა ყველაფერი, რომ სააკაშვილს დაჟინებით ეუბნებიან, რომ შენ უნდა წახვიდე და წახვიდე დროულად და წახვიდე არჩევნებით. ბუკერია მამის გაღიზიანება ვერ დამალა გარეთ პასუხებში და ამერიკას ახსენებს უკვე ქართულ ხალხს, არა რომ ეს არის სუვერენული სახელმწიფოს გადასაწყვეტი და ქართველი ხალხის გადასაწყვეტი. ადრე თუ ესენი ცდილობდნენ მუდმივად ბოკერიას და სხვა იდეოლოგების, რომ ამერიკა მარჩევანი გააკეთა და ეს აუცილებლად სააკაშვილი უნდა იყოს, დღეს პირიქით ამერიკას მიანიშნებენ და ქართველი ხალხის დაგასაგონათაც ამბობენ, რომ ამერიკის გადასაწყვეტი არ არის ეს. რამდენადაც აღარ აწყობს ამერიკის პოზიცია, რომელიც არის კვეთრად გამოხატული. კვეთრად გამოხატული ის კი არა, რომ ვინმეს უჭერენ ხალხს, ივანიშვილი არ მოყავს ხედულობაში, ქართულ ხალხს და დემოკრატიულ განვითარებას ჩვენი ქვეყნოსაც უჭერენ ამერიკელებს ხალხს და არა სააკაშვილს. და ბოკერია მეს ვერ დამალ, ამავდროულად სხვა იდეოლოგები და იგივე ბოკერიაც თავისავე შეკითხვებში იმასაც ვერ მალავს, რომ ესეთი გადაცემა ყველა არჩევნებზე ხდება ხელისუფლების. რა მოხდა, რომ ეს მოგვიწოდა კლინტონმა, რომ მოგვიწოდა, რომ ხელისუფლება და ძალაუფლება უნდა გადაეცეს? აბა ნახეთ 2008 წლის არჩევნების დროს სად იყო მსგავსი მოწოდებები, რომ ხელისუფლება უნდა გადაეცეს და გადაეცეს კანონიერად. არც აქ არ არის დამთხოვა და აშკარა მინიშნებებია ყველგან, რომ სააკაშვილს მიუთითეს, რომ შენი დრო დამთავრდა და კეთილინებე და წადი და ესეც მოხდება, რა თქმა უნდა. და იქ სადაც ბოკერი ამბობს, რომ ქართველი ხალხის გადასაწყვეტია, მე არ ვიცი, რომელ ქართულ ხალხს აპელირებს ბოკერია, რომელმა ქართულმა ხალხმა უნდა მიცეს ხმა მისებურ დემოკრატიას და სააკაშვილის დემოკრატიას. რა თქმა უნდა, ქართველი ხალხი გადაწყვეტს, მაგრამ გადაწყვეტს ობიექტურად და ისე აღარ გაცრუდება და აღარ მოტყუდება, როგორც მოტყუდა 2003 წელს. იმას, რომ კლინტონმა თითქოს მწვანე შუქი აუნთო სააკაშვილს, თქვენ ამ მოსაზრებას არიზიარებთ? მაშინ რით უნდა აოხსნათ ცხადად გამკაცრებული პოლიტიკა რბილად, რო თქვა? აი მაგით უნდა აოხსნათ ზუსტად. აი მაგით უნდა აოხსნათ ზუსტად, რომ სააკაშვილმა გადაწყვიტა ეხლა წითელ ხაზზე დადიოდა მუდამეს და გადავიდა წითელ ხაზს, იქეთ არღვევს და ცდილობს მაქსიმალურად გამოიყენოს ის, რაც დარჩა. კიდევ ვიმეორებ, მას არაფერი აღარ დარჩა სათქმელი ქართულ ხალხთან, გარდა სიცრუისა და ძალადობისა, და ცდილობს ამ ბოლო იარაღების მაქსიმალურად გამოყენებას და უყურებს რეაქციასაც, როგორი იქნება ქართული ხალხის რეაქცია პირველ რიგში და შემდგომ როგორი იქნება ამერიკის და ევროპის რეაქცია. მე გვიდებით, რომ შესატყვისი რეაქციები იქნება და მას არ ექნება საშუალება.
ესენი არიან ისტერიაში, აგონიაში მყოფი კაცის ქმედება ეს, რომ ბოლო გაფართხალება იმერლებს ვეთქვი, რომ ბოლო გაფართხალება დარჩათ, ბოლო მოძრაობები, რომ როგორმე მოახერხონდა შეინარჩუნონ. რა თქმა უნდა, არაფერი არ გამოუვა და მე მინდა მემართო იმერლებს, ესენი გამწარებულად და გააფთრებულად ცდილობენ ახლა როგორმე მოახერხონ, რომ ქუთაისში არ მოხდეს ხალხის შეკრება. მე მინდა ვისარგებლოთ თქვენი თან შეხვედრით დღეს და კიდევ ერთხელ მოუწოდო იმერლებს და ქუთაისლებს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენ არავის არ დავტოვებთ, ამათ არავითარი ძალა აღარ დარჩათ, ბოლო ამოსუნთქვისთვის ბრძოლობენ, არ შეშინდეთ. ესენი მხოლოდ შიშრებზე აკეთებენ ძალადობას, ახერხებენ ძალადობას. ვინც დაუდგებ, ესენი ეცლებიან და ერიდებიან. რის საფუძველზე აკეთებთ ამ ოპტიმისტურ პროგნოზს, იმ როცა თქვენ თვითონვე ამბობთ, რომ ხელისუფლება ყველანაირ ბერკეტს იყენებს და ყველაფერზე არის წამსვლელი, რომ ხელი შეკიშალოთ? მე ვაკეთებ ხალხის განწყობის საფუძველზე და ჩვენი კოალიციის სიძლიერის საფუძველზე. ჩვენ გავძლიერდით დღეს, გაძლიერდა სამოქალაქო სექტორი, გაძლიერდნენ ჩემი აზრით ოპოზიციური ჟურნალისტებიც და მათ სიმრავლე შეიმჩნევა რეგიონებში თუ გნებავთ. თქვენი მხრივაც, თქვენი ტელევიზიაც, მე ამას კარგად ვადევნებ თვალყურს. და საერთოდ გადამწყვეტი არის ის, რომ ხალხმა გაიგო და გააცნობიერა, რომ შეიძლება დანდობა ჩვენს კოალიციაზე. შიში იყო ერთი ფაქტორი, მაგრამ შეიძლება ამ ბოლოს, რასაც მე ვიყენებ, უფრო მეტ ფაქტორი იყო აი ეს იმის დარწმუნება, რომ შეიძლება ენდონ ახალ ძალას. და ამაში რა თქმა უნდა არის ჩემი როლი, ჩვენი კოალიციის როლი, ხალხმა ნახა, რომ ჩვენზე დაყრდნობა შეიძლება, ჩვენი ნდობა შეიძლება და შესაბამისად განწყობა ხალხის არის ისეთი, როგორც უნდა იყოს. და ისინი ეძებენ გამოსავალს ამ მოძალადე ხელისუფლებისგან და ამას ვერავინ აღარ შეაჩერებს. ტყუილია ამათი მცდელობები, სიცრუეა ისევ, მოჩვენებითია, ამიტომ ჩვენ მაგრად დაუდგებით, კიდევ ვაჩვენებთ მუხც, იმის შემდგომ კიდევ მუხც ვაჩვენებთ და ამით ყველაფერი ოქტომბრამდე ისე ჩავა, რომ პრაქტიკულად ამათ არავითარი გაძალიანების უფლება აღარ ექნებათ. ეს სულ მალე, აი ეს ქუთაისი ახლა კარგად უნდა ჩავიტანოთ, რასაც ესენიც კარგად ხვდებიან. ქუთაისი საშინლად ეშინიათ, მათ ნახეს, რომ დაგარგეს თბილისი. ეხლა ცდილობენ იქნება როგორმე მეორე პლაცდარმი ქუთაისი შეინარჩუნონ. ესენი არც ქუთაისლებს იცნობენ. თქვენ იცნობთ? რა თქმა უნდა, მე ვიცნობ ქართველებს. მე ადამიანის ხასიათი ვიცი კარგად და განსაკუთრებით კარგად ვიცი ქართველებს და ქუთაისლებს. ეს ჩემი მხარეა, ჩემი იმერეთია და რა თქმა უნდა, კიდე უფრო კარგად ვიცი. რა თქმა უნდა, ყველაფერი განვითარდება ისე, როგორც ქართულ ხალხს სურს და ყველაფერი იქნება ისე, რომ თავისუფლებისათვის მებრძოლ ხალხს ერთი ახირებული კაცის ნება ვერ შეაჩერებს და შინიც. გიორგი ცაბაძის სახელობის საესტრადო კონკურსი თბილისში შესარჩევი ტური უკვე დაიწყო. ღონისების პირველ ეტაპზე ახალგაზრდა მუსიკოსების მოსმენა დაიმართა. კონკურსი ხელოვნების აკადემიის ორგანიზებით ეწყობა წლევანდელ კონკურსში 100 მეტი მოსწავლე მონაწილეობს. გამარჯვებულების ვინაობა 25 ივნის თუმანიშვილის სახელობის კინომსახიობთა თეატრში გამართულ გალა კონცერტზე გამოცხადდება. გოგი ცაბაძის სახელობის სიმღერის კონკურსი უკვე მეორედ იმართება. კონკურსში მონაწილე 100 მეტი ბავშვიდან ჟიურიმ თვის ბოლომდე საუკეთესოები უნდა შეარჩიოს. ჩვენ გადავწყვიტეთ, რა ის მივიწყებული რეპერტუარი ბატონი გოგის გამოგვეტანას აშკარაოზე და ბავშვებს დაეწყოთ კარგი ქართული სიმღერის სიმღერა. სანამ შესარჩევი ტური გაიმართებოდა, ზოგიერთმა მოსწავლემ რეპეტიციის გავლაც მოასწრო. ძალიან გვინდა რომ გავიმარჯოთ. რა ვიცი, ნახოთ. ვიცით რომ ძალიან ძლიერი ტალღა იქნება წელს. ნახოთ. თუ გაუმკლავდებით ძალიან გაგვეხარდება. მე უნდა ვიმღერო ლილი კონესადის თბილისში. უნდა ცოტა ღელავა. როგორც ყველა კონკურსი, აქაც მკაცრად გაწერილი წესებია, რომელიც მოსწავლეებმა აუცილებლად უნდა დაიცვან. ორი ასაკობრივი კატეგორია ყავს 6-დან 12-მდე და 13-დან 19-ის ჩათვლით. Ну репертуарც რა თქმა უნდა დაკონკრეტებულია, იმიტომ რომ იქ პირველ ტურში იმღერება ერთი სიმღერა აკაპელა მონაწილე და შერჩევით, მეორე ტურში არის ორი სიმღერა, აქედან ერთ-ერთი აუცილებლად უნდა იყოს ბატონი გიორგი ცაბაძის შემოქმედებიდან. პირველი შესარჩევი ტური დახურულ კარს მიღმა გამართა. კონკურსანტებზე მეტად მშობლები ღელავდნენ. ნერვიულობთ, იმიტომ რომ პირველი კონკურსია ჩვენთვის და მნიშვნელოვანია. პირველი ტურის ერთადერთი ჟიურის წევრი პროექტის ორგანიზატორი ვალერიან შიუკაშვილი იყო. როგორც მუსიკოსი აცხადებს, რთულია შეარჩიო საუკეთესოები იმ ქვეყანაში, სადაც ყველა და ყველაფერი მღერის. მე უნდა ვიმღერო აბეზარა. მეორე ტურში რა უნდა ვიმღერო? მეორე ტურში ისე აბეზარა უნდა ვიმღერო და თბილისში გიორგი ცაბაძის თბილისში იყო გვირილები წყვერია. ერთადერთ მნიშვნელოვანი კომპოზიტორი იყო გიორგი ცაბაძე საქართველოში, რომ ჩვენთვისაც ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არის დღესდღეობით, რომ ავარჩიოთ ზუსტად ის ლაურიატები, რომლებიც მთელი ცხოვრების მანძილზე ატარებენ ამ წოდებას. პირველ ტურში გამარჯვებულ კონკურსანტებს 13 ივნის ვაჟა აზარაშვილი და კახა ცაბაძე მოუსმენენ. გალა კონცერტი და ლაურიატების დაჯილდოება კი 25 ივნის თუმანიშვილის სახელობის თეატრის სცენაზე გამართება.
Ասնիկոց խրա իվնիսի մեծ խրա էրխիսետ հրշի մեխալ դիսամ սատանդը գյումստով, իտմ շիտով բյան համես գիսում ենց տորից։